საკუთარი მომავლის განსაზღვრის უფლება ძვირფასია ყველგან, არამხოლოდ უკრაინაში, არამედ ბელარუსში, მოლდოვაში, საქართველოში, მსოფლიოს ყველა კუთხეში ხალხი აგრძელებს ბრძოლას, რათა მათი ხმა იყოს გაგონილი. ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა ვილნიუსის უნივერსიტეტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ჯო ბაიდენის თქმით, ყველას უნდა, რომ უკრაინაში ომის სამართლიანი პირობები დასრულდეს. ამერიკის პრეზიდენტის განცხადებით, ერთ ქვეყანას არ შეიძლება მიეცეს უფლება ძალით წაართვას მეზობელს ტერიტორია. ვლადიმერ პუტინს არასწორად ჯერა, რომ მას შეუძლია უკრაინის წინააღმდეგობის გადალახვა და ამდენი ხნის შემდეგ ჯერ კიდევ არასწორ ფსონსდებს, რომ წმენა და ერთიანობა შეერთებულ შტატებსა და მოკავშირეებსა და პარტნიორებს შორის დაირღვევა. Vladimir Putin ჯერ კიდევ არ ესმის, რომ ჩვენი ვალდებულება, ჩვენი ღირებულებები, ჩვენი თავისუფლება არის ის, რისი გადაბიჯებაც მას არასდროს შეუძლია. Სწორედ ეს ვართ ჩვენ. Ამ ომის განმავლობაში ლიეტუვის მოსახლეობა ჩვენს გაბედულ ძმებთან ერთად არიან უკრაინის უფლების მთავარ დამცველთა შორის, რომ კონდეს დამოუკიდებლად არჩეული მომავალი. იყოს თავისუფალი, რადგან ცხოვრობდით დიდი ხნის განმავლობაში თავისუფლების გარეშე. ბევრმა თქვენგანმა, ვინც უფროსები ხართ, უკეთ იციან, რამდენად ძვირფასია საკუთარი მომავლის განსაზღვრის უფლება. Ძვირფასია ხალხისთვის, რადგან ყველგან, არამხოლოდ უკრაინაში, არამედ ბელარუსში, მოლდოვაში, საქართველოში, მსოფლიოს ყველა კუთხეში ხალხი აგრძელებს ბრძოლას, რომ მათი ხმა იყოს გაგონილი. Ასე რომ ჩემი გზავნილი ყველა თქვენგანისთვის ამაღამ არის, რომ გააგრძელეთ ამ სულისკვეთებით, გააგრძელეთ მსოფლიოსთვის შეხსენება იმ იმედის შესახებ, რომელსაც ლიეტუვა განასახიერებს, და ეს არის ის, რასაც თქვენ განასახიერებთ ამ ქვეყანაში.